გამარჯობათ, ლიბი თევზაძე და დღეს მოგიყვებით კრიტიკული აზროვნების შესახებ და კრიტიკული აზროვნების იმ საჭირო კითხვების შესახებ, რომელიც ფიქრობ გამოგადგებათ ყოველდღიურ ცხოვრებაში. კრიტიკული აზროვნება ძალიან მნიშვნელოვანია, სადაც არ უნდა გაიხედოთ, სადაც არ უნდა წაიკითხოთ, ყველგან უცებ შემოგახდებათ ეს ფრაზა, რომ აი კრიტიკული აზროვნება მესკნა, კრიტიკული აზროვნება მისკნა, მაგრამ ყოველთვის არ არის ცხადი, რომ რაი გულისხმება კრიტიკულ აზროვნებაში. დღეს თანამედროვე სამყაროში გაიგვირდებათ და ჩამოყალიბდა კრიტიკული აზროვნების ორნაირი სახე. ერთი არის ის, რაც ალბათ თქვენ სკოლაში გასწავლიდნენ და მოკლედ რო ვთქვათ, ეს კრიტიკული აზროვნება არის შინაარსის გაგება. Ანუ რო წაიკითხავ ტექსტს, რა წერია ამ ტექსში, როგორ წერია, მე მგონი ეროვნულ გამოცდებშიც იყო და არის მსგავსი შეკითხვები უნარების ნაწილში. Უკეთ ეს არის ერთი მხარე, ერთი ფორმა კრიტიკული აზროვნების, რომელიც დიდი ხანია სამყაროში არსებობს და უკვე ასწავლიან სკოლებშიც, იყენებენ გამოცდებზეც და ასე შემდეგ. მაგრამ არის მეორე სახე კრიტიკული აზროვნების, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია და რომელიც თანამედროვე სამყაროში ხდება სულ უფრო და უფრო საჭირო. ხა ეს რომ გითხრათ, როგორი სახეა კრიტიკული აზროვნების, უნდა წარმოვიდგინოთ, რომ რაღაცა ყუთში ზიხართ. და ამ ყუთში ცხოვრობთ, კარგად ვზნობთ თავს, ყავთ მეგობრები, აკეთებთ 1800-ს, რაც მოგდოთ, რაც არ მოგწონთ, მაგრამ ერთჩვენიერ დღეს ამ ყუთიდან გამოდიხართ და უყურებთ ყუთს. ანუ უყურებთ გარედან საკუთარ თავს, საკუთარ ცხოვრებას, საკუთარ წარმოდგენებს, საკუთარ ურთიერთობებს, იმას, რაც იცით, ასევე იმასაც, რაც არ იცით. ყველა ეს ყუთიდან გამოსვლა არის სწორედ კრიტიკული აზროვნება. ანუ თქვენ კრიტიკული აზროვნებით თქვენ გამოდიხართ საკუთარი იმ ნებოთ კომფორტის ზონიდან, იმ სამყაროდან, რომელშიც ცხოვრობთ და უყურებთ თამას ყველაფერს გარედან. ეხლა შეგიძლიათ, რა თქმა უნდა, ვკითხოთ, რომ რისთვის არის საჭირო ასეთი ყუთიდან გარეთ გამოსვლა და ყურება, ამ თუნდაც საკუთარი ყუთის. საქმე იმაშია, რომ განსხვავებით დავუშვათ 19 საუკუნიდან, ნუ წინა საუკუნეებზე არ ვფსაურობ, ამბობ, და 20 საუკუნიდან ინფორმაციაში გარკვევა ხდება თანამედროვე სამყაროს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი. და რატომ? იმიტომ, რომ ძალიან გაიზარდა ინფორმაციული ნაკადების რაოდენობა. აი ამასთან წავიკითხე, რომ ესე იგი ბოლო ერთ წლის განმავლობაში შეიქმნა იმდენი ინფორმაცია მსოფლიოში რამდენიც მანამდე სულ, ანუ ეს ნიშნავს, რომ 2018 წელს შექმნილი ინფორმაცია არის იმ ინფორმაციაზე უფრო მეტი, ვიდრე შეიქმნა 2018 წლამდე, აი თავიდან ბოლომდე. და ესეთ საინფორმაციო გარემოში გვიწევს ცხოვრება. და იმისათვის, რომ ამ საინფორმაციო გარემოში თავი ვიგრძნოთ კარგად და თუნდაც რაიმე წარმატებას მივახციოთ, ძალიან მნიშვნელოვანია გავირკვიოთ, რა ინფორმაციასთან გვაქვს საქმე. იმიტომ რომ ადრე ადვილი იყო, ხო, ახლა რო წარმოვიდგინოთ მაგალითად 19 საუკუნის დავუშვათ ამერიკული სკოლა ან ბრიტანული სკოლა რა იყო, ხო? ესე იგი მასწავლებელი შედიოდა წიგნით სასწავლო მასალით კლასში, ბავშვები ამას კითხულობდნენ. იმაზე, რასაც ისინი წიგნებში კითხულობდნენ, საეჭოა, რომ მათ რაიმე ინფორმაცია მოეპოვებიათ სახში მისვლისას. Ну, ახლა თუ კიდევ თუ რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში თუ მასწავლებლის ოჯახში არ ცხოვრობდნენ. Да, ეს იყო სულ, ხო? მე ამთავრებდნენ სკოლას, მე შედიოდნენ უნივერსიტეტში, რაღაცა ინფორმაციის გაგება რო უნდათ, მიდიოდნენ ბიბლიოთეკაში, ბიბლიოთეკაში ნახულობდნენ წიგნებს, რომლის გაცნობასაც, მოძიებასაც საკმაოდ დიდ დრო ჭირდებოდა. ასეთ ვითარება იყო საინფორმაციო, ხო? იყო რა ბონო ვითარება იყო საინფორმაციო, სადაც მაინდამაინც ბევრი ინფორმაცია არ ტრიალებდა. მაინდამაინც ბევრი ურთიერთსაწინააღმდეგო ინფორმაციები არ არსებობდა. ადამიანი ასე თუ ისე თავს კომფორტულად გრძნობდა ესეთ გარემოში. მაგრამ 21 საუკუნეში, როდესაც ინფორმაციის უზარმაზარი მასალა ჩვენს გარშემო, ყველაფერს, რა ვიცი, აი ძალიან მარტივი რაღაცებიდან შეგვიძლია ამოვიდოთ, ხო, რაც ყოველდღე ხდება. მაგრამ პოლიტიკური ვითარება, ხო, რა ვითარება საქართველოში, რა ვითარება მის სამეზობლოში, სად არის საქართველოს მომავალი, ან გლობალური, მაგრამ ძალიან ლოკალური, აი რა შეიძლება მოყვეს იმას, თურქეთმა რუსეთისგან შეისყიდა გარკვეული ტიპის რაკეტები. და ამ შემდეგ ძალიან ბევრი ინფორმაცია, რომელიც გარკვეულად გვჭირდება. Да, скорее димито, რომ ამ ინფორმაციას ჩვენ კარგად გავერკვეთ, ამიტომ საჭიროა, რომ გამოვიდეთ ამ ინფორმაციიდან, ანუ არ დავრჩეთ იმ ტექსში. იმიტომ ყველაფერი ტექსტია, ხო, ამ შემთხვევაში, რასაც ინფორმაცია მოაქვს, უერთი ეს იქნება დავუშვათ კომპიუტერში, ეს იქნება ტელევიზორში, თუ იქნება წაკითხული. ყველაფერი ტექსტია და იმისაც, რომ თქვენ გაერკვეთ ამ ინფორმაციას, უნდა გამოხვიდეთ აი ამ ტექსტიდან, უნდა გამოხვიდეთ ამ ინფორმაციიდან და დაუსვათ კითხვები საკუთარ თავსაც და აი ამ ინფორმაციასაც, რომელსაც თქვენ ამ შემთხვევაში აღიქვამთ თუ უყურებთ თუ ეს ინფორმაცია გეძლევა. თანამედროვე სამყაროში იმისათვის, რომ გავერკვიო რაიმე და გავერკვე რაიმე ინფორმაციაში, არ არის საკმარისი, რომ კარგად გავერკვე ამ ინფორმაციის შინაარსში. Როგორც ეს იყო დაუშვათ 19 საუკუნეში, 18 საუკუნეში, ხო, თუ გინდა გივიმეოთ საუკუნეში. Ანუ მე
și n-arși garcu, ai text și rațeria, bersu era pusur gaui, pusur gaui, pusur gaui, pusur gaui, text și magram. E să arari, mai la feria am informații și sahep. Imediat am dat informații aris, tot da, pe da, pe hoia, informații sunt tot de vehla, ta nume drove, se zice jargonia, mă rubrau tu la paragot, tot da, zimitor, cu la informația tot da, cu la tot da informația, ho, ai rogau, cu la rața și rogau, sa vițode, arari, sa cum arisi, dres, marto, Gaurkoe, ai șignit am text, și marto Gaurkoe, ai informații și n-arș. Mi-am dat cam o idee garet, ai informații dan, șefhe do garedan, tau sa concretul kit hobi, holda mi smere, tau sa undebi, trebuie să ai informații, dezinformații, ca teba, ce am tu sa sargebu. Imisat, tu cam o hudi am informații, da, au ți luat unde ai țode, i s-au ți lebeli kit hobi, romelit am informații și sa repunde da sa. Și eu atunci, da, arăt, te-ai tăderti. Adamianebi, romanul este problema cu Indautga, magam ce am avut avut cu alte didira udenob, Adamianebi, soplul istoria și romanul este sa-i trebuie atuheps. Torez, sa-i trebuie atuheps, Adamianebs, sau cu nebzgamul bașit, civilizația bis procesi, da, am sa-i trebuie atuheps, sau utidan gamusul, da, utistul, kverdidan, tskeras, codnis analiz, anuralis, codnarat, analiz, codnarit, sau codnarit, sau codnarit, sau filozofia. Magam sau cu nebzgamul bașit, talent, cod Adamianebi, cu filozofia, dacă e bolim, Este tu le vei da ro, dar le niște te abstractul tema. Chiar că magalte te cam metru amete sau cunoști, antunda zic de ufroikit gada uite de sair tot imaj. Mehute sau cunoști, sazuga doi bise interes ar tar moat genda. Rati pe cod neptanac turtele toba. Chot cod naico cota, e cod naico. Chelmi sa tutami, anari o chelmi sa tutami. Dar tu te-am cod nici bune baze, arabina picrote bude. Dar le niște cota rau dinema filosofose bise garda romul e tici tenta. Ita am beuri sau cunoști. Cam albași picrob de nima zero. Echla rati pe informații ase o cod na sair tot rogurari și ezlebeli. E cod na subiecturile, obiecturile, rășii gamuri care ne fac amtzodnă, tu gamuri care ne fac amtzodnă, se sărituare amtzodnă, mizani, da, și am nevoie. Dar am băut tot cozda, un interes, ok, tot ce pe o să poți fi crobden sau cu nebz gândul băși. Magra musma ta amocita, o să dăm erte sau cu neși, merte sau cu nismiturulși, croes sula țararis ara practicului kit hobi. Amocita ro, kit hobi informații și să hep, are actualuri, Kitchobi informații gamo care ne pese să reparez actualuri. Kitchobi ramuzdeps informații asta rășeile bău informații garcele pe miugot sări talen actualuri. Da, uite bău muștaro. Iis halchi romule bet sau cu nebzganul băși. Salob da. Da, ești chiar de abstractul kitchobi. Sicule da. Im halchi gamo stile bău zilele sătiro. Sora des kitchobi romule bet filosofusem sau cu nebz ganul băși. Şei mușaves. Ari să meure naieri criticule azi romule bet. Gândele criticule azi romule bet. Sapuzule. Anu sapuzule mișa. Tu rogorunda gamuiqeno chuan kritikuli azroneba qovelgiv tskhorebashi imisatus ra informatsiis uzarmazda da tsodnis uzarmazda nakadebshi ar davibnet da bolbolo vipovot misi gamoqenebs gzebi chuan sasargeblot 4 aseti kitkva sul 4 kitkva romelits romosat filosofosebi iqenebden saukunebs ganlobashi guetqis qovel konkretul informatsiaze Adecvatul pasoqebs, anu, rogori es informatsia, rogori unda gamoiqenot, rashi kvirdeba, ra moaqs da ashemdeg. Mai mokle shesavlis mere, modi gadavidet pirvel kitkvaze, romelis aseve sheileba itkvas, ro filosofis pirveli kitkvats aris, romelis daisva, zalyan didi khnis tsinat, da davitsqot am kitkvebs shesakhep laparaki. Es kitkva ekutnis Pitagoras, chven ese vitsit, rom esi autori ar Pitagora, romelis tskhovrobda zalyan didi khnis tsinat, imdena didi khnis tsinat, ro esegi misi ნაწერი არაფერ შემორჩენილი არ არის, მის შესახებ მხოლოდ გადმოცემებით ვიცით, ის ნახევრად ისეთი ლეგენდარული ადამიანი იყო, იცით ალბათ გისწავლიათ ხო, მიეწერება მას მათემატიკის გამოგონება, გამოგონება თუ არა გაძლიერება, მუსიკის მათემატიკური ჩაწერა, უამრავი სხვადასხვა დარგების შექმნა, მათ შორის არქიტექტურის ბოლო-ბოლო სიტყვა ფილოსოფიის გამოგონებას მას მიეწერება, მაგრამ ძალიან ისეთი საინტერესო ადამიანი იყო და Talent cu ani, mi-tot bolul, am din sau cu un gaudă, ce am găsit sus. Și copilul el, romul, da, sua, kitua, codnis, mimart, da, codnis, a kit, hrat, cum, da, o, tu si, cola sa zgoda, dubi, ar se obscoi, ha, isto, ce am dat, o, tu zamet sau cu un scot, ar nici un sus, ce am dat, la rost, când mi-și dus sau cu un scot, sa kit, hrat, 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 magal, tat, risu, ce de bat, codna, rar, se informația, romul, sa, mi-mi virep. Da, Pitagoram, și ei mușau, eseti, S-a interesat kitua. Deci kitua este jgherțul, ra practicul și de gimul ox am codnas. Adu ragamul dinarul, sam codnis sagan, ragamul dinarul, sam informații sagan, romul îți medzileva, concretul sunt hoași. Amite, pe dacă ora picrop darul, izganas hoave, da. N-am dus od nas, dar n-am dus od nas, et mai sagan, ta Pitagora picrop darul, dirita dirata, are sod naši mișnolovan, este are sis ragamul dinarul, smizgan.
Anu rășe de gheață am tăiat nasim tot. Tuit am tăiat nici nars. Îmi dă de nuștul la barac, nu a grat cu amândoi nuștul la barac, mi-tor mizgar. A gasa gămul din arios. Magram tăvari cu altul să arisi. Să văd ce informații as. Agui cu am tăiat să ți informații as. Virept tăvari care tăiau unda igos mi-sumi mat. Rea practicul și de gheață am tăiat nas. E ca eșor tărmul trevandul baze. Da trevandel să ți roi bze. Magaltat care tăiau tra gasa tra gasa tipis informații as. Ho rom magaltat gasa. Vigas A tipma ziani mi-a cina B tips. Ho Kitho am șut hoș tu gua interesează informația, atunci când gua interesează ca oricum am informația și unda da usua tu ras și de gii am dinos am informații să gănau raga am dinare să câte dan, ho ras și de gii bicheile ba conde să mă cem tu să zic că doi bici tu ce mi gare mustu is să am caros tu da și am de gana oricum magalte beru tu practicul lui să ho practicul lui magalte tanker de șteva americis să zic că zălbe mășia ceres an tauze da escan romelica să am cutru bătas ho rare este informația ras și de gii am dinos am isaga gănau dinos și de gii erti isrom Chiar nu știam cine trăiește la gata moxta, chiar atunci așchilor regiunii. Mereu regăm din nou răsvirep mi-a căzut. Informația răsvirep pro gata itzuleba, chiar atunci cu amici de gat, însări așchilos. Virep informația se mișe săcă pro gata xteba, America stau, se mitoră America șorșari. Chiar atunci da ușor, chiar atunci regiunii da șorșari stai smaiz apirepsu, chiarios mașii. Magram însări are cu el a pericar, da amici este că regăm din nou răsă căzut. Să interesul are sisrom, se gira mizaniac să am informații mitoră. Cu el informația să aștept concretul mizani. Erti mizani da. Carcoiul mizani are sisrom, mă mi-i cu informația romel scutebă. Chiar atunci regiunii și așchilos. Meure mizani are sisrom, me gavi goragat America este zilele și ეს ფაქტია ხო აქედან გამომდინარეობს. მესამე მიზანი ამ ინფორმაციის შეიძლება იყოს რომ მე რაღაცა ვისწავლო ამ შემთხვევაში, ხო, იმიტომ რომ თუ ეს საფსეებს შეიძლებაა ეს ინფორმაცია მე მეძლევა როგორც რაღაცა კურსი სასწავლო დაწესებულებაში, მაგალითად case study, ხო? Შეიძლება ეს იყოს. Და ეს ყველაფერი კომპლექსურად მე მეხმარება იმაში, გავიგო კონკრეტული ინფორმაციის პრაქტიკული შედეგები. Არა უბრალოდ ინფორმაცია და არა უბრალოდ ცოდნა, რომ აი ხო რაღაცა მოხდა რამეთვის, რა შედეგები აქვს ამ ინფორმაციას ჩემთვის. Ეს შედეგი ამ ინფორმაციის შეიძლება იყოს, რომ მე შემეშინდეს. Აი მაგალითად, როდესაც ლავრომმა თქვა ამასთანაც, რომ მე ვარ მირჩევნია, რომ საქართველოს პროდასალურის მაგერად იყოს პრო ქართული ტელევიზიები. Ეს თქვა ხო ლავრომმა. Და ეს ინფორმაცია, რომელიც მე მოვისმენია, წავიკითხე. Ერთ-ერთი, ესე იგი, პრაქტიკული შედეგი ამ ინფორმაციის შეიძლება იყოს ჩემი შეშინება. Pentru că Lavrovi, care a zis că nu este un sacrificiu, am observat că Sakartvelo a fost un sacrificiu. Dacă aș carat, am informații despre ce a fost Sakartvelo, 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 ეს განსხვავება ჩვენ თქვით, ხო, რომ კრიტიკული აზროვნების ორი გაგება არსებობს, ერთი არის შინაარსის გაგება, მეორე არის უკვე კრიტიკული სხვა მიდგომა, ყუთიდან გამოსვლა. Აი ყუთიდან გამოსვლის პირველი ნაბიჯი ამ შემთხვევაში არის კითხვის დასმა ინფორმაციის მიმართ, თუ რა პრაქტიკული შედეგი მოსდევს ამ ინფორმაციას.